2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი განიხილეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე. მომხსენებელმა ფინანსთა მინისტრის პირველმა მოადგილემ დოკუმენტის მონაცემებსა და მიმართულებებზე საუბრისას აღნიშნა, რომ მომდევნო წელი დაგეგმილია 5.2%-იანი ეკონომიკური ზრდის გათვალისწინება. ბიუჯეტის დეფიციტი განსაზღვრულია 2.5%-ის ოდენობით, ხოლო ვალის მოცულობა პროგნოზირებადი მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში არის 38.2%-ის ოდენობით. Mobilizebuli ფინანსების მესამედზე მეტი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს ასიგნირებებზე დაიხარჯება. Economicuna politica Radgan ყველაზე ღარიბები უნდა გავიწიოთ ისე აქვს აწყობილი გაუზარდოთ წევანდელებს მინიმუმ 300 ლარით ანაზღაურება მათთვის ეს მნიშვნელოვანი იქნება და არა და ეს ძალიან პატარა თანხებზეა საუბარი სულ რაღაცა 11 მილიონზეა და ამიტომ მე მგონი ეს არ უნდა იყოს თავისუფლად პრობლემური შემდეგ წლის ბიუჯეტში მეორე პროფესიონალ ჯარისკაცების ხელფასების გაორმაგება ეს დიდი თანხა მაგრამ ბატონ გიორგისთან გავიარეთ და მე ეს დავაზუსტე და თუ ამაზე თანხმობა იქნება ეს ფული ბუნებრივია დაახლოებით 400 მილიონზეა საუბარი 9-ია ბიუნი 25 მილიარდში არსებობს და რაღაც რთულია ახლა 800 მილიონის ამოღება თუნდაც 25 მილიარდიანი ბიუჯეტიდან 24 მილიარდიანი ბიუჯეტიდან თავდაცვაზე საჭიროებები არის ამ საჭიროებების მიუყვებით ეტაპობრივად გავზდით და ყოველწლიურად ზარდი იქნება თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი არ ეშვებით აი ამ ბიუროკრატიულ ასე ვთქვათ ხარჯებს არ არსებობს წელ ბიუჯეტი სადაც ან ახალი ორგანიზაცია არ შექმნით ან სები ან რაღაც დაწესებულება ან არსებულში სახშილად არ ზდით შტატებს შეჭამა აი ამ შტატ გარეშეება ქვეყანა შეჭამა იმიტომ რომ იზრდება და იზრდება ყველგან იზრდება პარლამენტი იქნება ფინანსთა სამინისტრო არ არსებობს ორგანიზაცია სადაც ადამიანები არ აყავთ ახალ ასე ვთქვათ თანამდებობაზე დიახ ბატონო რომან აი აქ არის წარმოდგენილი სხვადასხვა უწყებების წარმოდგენლები ჩემი კოლეგები და ნებისმიერი ის კანონის ახალი რეგულაცია რომელსაც პარლამენტი იღებს მათ შორის ევროასოცირების ხელშეკრულებებიდან გამომდინარე ეს იქნება გარემოს დაცვითი მიმართულების უსაფრთხო უნებლობის კუთხით თუ ასე შემდეგ ყველა მიმართულებაზე დამატებითი ხალხია საჭირო სხვანაირად ვერ ხერხდება და ვერ მოხერხდება სხვადასხვა დამატებითი ფუნქციების შესრულება მე მაქ იმედი რომ გადამუშავების შემდეგ მეორე მოსმენა და საბოლოო მოსმენის დროს უკვე სალენჯიხაში სკურის გზის ნაწილში გვექნება შესაძლებლობა რომ დავაფინანსოთ და სალენჯიხელებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია იმიტომ რომ მასზე არის მიბმული ეკონომიკური განვითარება ხვალინდელი დღე დასაქმება დოლარის შექმნა და კეთილდღეობა ჩემი წალენჯიხელებისთვის ასე რომ მაგ მოლოდინი რომ ეს მესმის ახლა არ არის ასახული მაგრამ საბოლოო ვარიანტი ეს იქნება ასახული მე ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც მიდა მიმართოთ ხოვნით ფინანსთა სამინისტროსაც და ასე შემდეგ რა თქმა უნდა სათითაოდ ვერ იქნება წარმოდგენილი მუნიციპალური გზები თუმცა ჯამურად საგზაო ინფრასტრუქტურის ბიუჯეტის ფარგლებში შეხვედრით გავერდით ჩვენ კიდე კონსულტაციაში სამინისტროსთან და დაგეგმებით ამ